დღეს ვისაუბრებთ კონკრეტულად იოანეს სახარებიდან რამოდენიმე მუხზე, კონკრეტულად მეათე თავზე, იქ მაცხოვრებ ბძანებს გარკვეულ სიტყვებს საკუთარ თავზე რომ იგერენ წემსი, რომ იგი არის ერთ-ერთი მამის ან მთელი რიგი საღვთისმეტყველო შინაარსის დოგმატური სწავლებებია გადმოცემული, რასაც ვერ იღებენ და არ იღებენ ფარისევლები, მწიგნობრები. საუბარია იმაზე, რომ არავინ არ უნდა იაროს დაფარული გზით, არ უნდა ქონდეს რაღაც ეზოთერული წრე, იმიტომ რომ არაფერია დასამალი, თავადვე მასწავლებლის მხრიდან, ანუ ქრისტეს მხრიდან და არც დამოწაფებულების მხრიდან. ყოველ ოთხ შაბათს 18 საათსა და 5 წუთზე ღვთისმეტყველების საათი. წამყვანთან დეკანოს გიორგი ხანთაძესთან ერთად. უბრალოდ მე იმაზე მინდა გავამხილო ყურადღება, რომ მიუხედავად ყველაფრისა, ადამიანი ვერაფერს ვერ ხედავს, უდესაც აი ნება ეუფლება მას.